მშვიდობის საერთაშორისო მთავარი ცხრაზე ბადა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. Რა შემოსავლით ქირაობს პრემიერ-მინისტრი ჩარტერულ თვითმფრინავს? ხელისუფლების ოპონენტები ირაკლი ღარიბაშვილის არალეგალურ შემოსავლებზე საუბრობენ. ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, თუ რა კორუფციის მასშტაბებია საქართველოს ხელისუფლებაში. Migrantebis rekorduri raodenoba ert tselitsatchi qvelgdan tsasuli 100000 mokhalake. Ratom itsleba sakartvelo. Akro arari kai tskhovreba kholot magit. Ik upro kai perspektiva chemi azrit. Mets rom khonda sashvaloba tsavidodi didi siamobit. Europul turnedan dabrunebuli prezidentis pirveli mimartva sazogadoeba Salome Zurabishvili sagangebo ganzkhadebistvis emzadeba. Martorii partiis mier, președintele Cinaamdek, impeachmentis, amutzebis shemdek, Salome Zurabishvili, pirlodat gaaketebs hrtsel ganmartebas, orbelianebis sasakhles chven akhla pirdapir etershi chartavda movisment, președintis pirdapir etershi gaaketebul ganzkhadebebs evropuli turnes dasrulebisa da sakartveloshi dabrunebis shemdek, chven gvainteresebs pirlod rikshi gasztsems tu ara kveqnis metauri pasukhs martorii partiis mier, mis cinaamdek tsamutzebul impeachmentis proceduras. Ეს მინდა მოგმართოთ თქვენ საქართველოს საზოგადოება. Რადგან მე მხოლოდ თქვენ წინაშე ვარ ანგარიშვალდებული. Ვარ ანგარიშვალდებული, რამე თუ თქვენ ამირჩიეთ და მე ამ არჩევანის მიმართ გრძნობ ძალიან დიდ პასუხისგებლობას. Მე ვიცი რომ თქვენ ამირჩიეთ იმისთვის რაც მე ვარ, რაც ვიყავი მთელი ცხოვრება. Ანუ ევროპის მომხრე, საქართველოს ევროპული მომავლის მომხრე, ნაწილობრივ ევროპელი, ეს არის ის მონაცემანი, რის გამოც თქვენ გააკეთეთ თქვენი არჩევანი. Და მე ამ არჩევანის მიმართ ვარ ანგარიშვალდებული. Მე ვიცი თქვენ როგორი მომავალი გინდათ საქართველოსთვის, როგორი მომავალი უნდა მომავალთაობას ახალგაზრდებს. Მე ვიცი რომ ყველა იმ პრობლემის გადაჭრა, რაც დღეს დგას ქვეყნის წინაშე, ეს იქნება კორუფცია, ეს იქნება ადამიანების გადინება ქვეყნიდან, ეს იქნება სრულიად უკონტროლო რუსების შემოსვლა ამ ქვეყანაში. ეს ყველაფერი იქნება, შეიძლება არა გადაჭრილი, მაგრამ იქნება მოგვარებული ნაბიჯ-ნაბიჯ, როცა ჩვენ შევერთებით ევროკავშირს. ეს არის ჩვენი ერთადერთი პერსპექტივა. ამიტომ მე არსად არ მივდივარ ჩემი რაღაცა გადადგომაზე ოცნება, მე მგონი ყველამ უნდა დაივიწყოს. მე აქავარ სადაც ვარ, მაგრამ მე ყველგან ვივლი, სადაც წასასვლელი ვარ. იმიტომ ეს არის ჩემი უმაღლესი კონსტიტუციური ვალდებულება. თუ რამე მე ვიცავ კონსტიტუციას ამ ქვეყნისა, რამე თუ მე ეს ფიცი დავდები იმ დღეს, როცა იყო ჩემი ინაუგურაცია როგორც საქართველოს პრეზიდენტი. Და ვიქნები ბოლომდე ამ ფიცის ერთგული. ეს ნიშნავს, რომ კონსტიტუცია, რომელიც გვიკარნახებს და რომელიც მეც მივიღე იმ დროს, როცა ცვლილებები შევიდა ამ კონსტიტუციაში, რომ ყველა საქართველოს ინსტიტუტი უნდა ყველაფერს აკეთებდეს, რაც მის შესაძლებლობებში არის იმისთვის, რომ ევროპული ინტეგრაციას ხელი შეუწყოს, მე ეს მიმაჩნია როგორც ჩემი უმაღლესი და უპირველესი ვალდებულება. ამიტომ დავდივარ, ახლა ვიყავი ბერლინში, ბრიუსელში, პარიზში, სარგებლობ იმითი, რაც არის ჩემი კონტაქტები, სარგებლობ იმითი, რაც არის ჩემს მიმართ მდობა, მაგრამ რომელიც არის პირველ რიგში თქვენს მიმართ. თქვენ რომ არ გამოსულიყავით და არ გეჩვენებინათ მთელი ევროპისთვის, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვენთვის ეს პერსპექტივა, მაშინ ალბათ მეც არ მექნებოდა ასეთი ნდობა, როცა სხვადასხვა ლიდერებს ვხვდები. იმათ მაიციან,
Rome var tkveni archeuli da Rome es perspektiva es momavali aris tkveni archeuli da amistvis aris rom khars gvicheren amistvis aris rom am pativissemit mxtebian es meki ar davimsakhure თქვენ დაიმსახურეთ და მე ვარ ამაყი რომ მე თქვენ წარმოგადგენთ სხვადასხვა ევროპის დედაქალაქებში მე ვარ ამაყი რომ ამას ვაკეთებ დღეს ჩემ Așa se zice, pirdapir, translația prezidentului Sasahildan, cu un moș ministru, prezidentul Salome Zurabishvili, sau Brobda, Europol Turneș, Sasahib, Sakartos, Europol Mamal, Sasahib, da, Manganat, Sadarom, Miacinia, Tavis, Politicul, Mobale, Obatka, Katus, Kola, Perim, Satus, Rom, Uzrunko, Sakartos, Europol, Ganitare, Bada, Angzaze, Mas, Impeachment, Procedură, Bits, Pacto, Privata, Sieșnips. Da, am tăvarit și pasă băsă cartulos eurointegrații zgzaze umaglesi țarmumat genelis agare o sakmete da ușișroebis politikis peroșit pilis și im opeba. Josep Borrellis misi, sabolo mizania sa cartulos helis uplebis umagles țarmumat genelepten și ahodris șemdec miste sabolo și pasă bă eurointegrații proces da ganați hados și saba misi recomendație bișe saheb. Europol ma politikos ma ucă ga agata piru elegant schade bă bida misi și pasă bă drăi sa cartulos acus istoriului șansi romelic cu eganam auțile blatunda gamo irenos. Me bevsui sa obre ხელისუფლებასთან და ოპოზიციასთან იმ ცვლილებებზე, რომლებიც პირველ რიგში საქართველოსთვის და ქართველი ხალხისთვის არის საჭირო, განაცხადა უმაღლესმა კომისარმა. Თათია წოწოაო მოისმინა ჯოზეფ ბორელის განცხადებები და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. თათია, რა გზავნილით ჩამოვიდა უმაღლესი წარმომადგენელი ევროკავშირის თბილისში? ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ეს განცხადება, რომელიც მან მედიასთან გააკეთა ცოტა ხნის წინ, არის მისი ოფიციალური ვიზიტის გამხსნელი ბრიფინგი, ასე ვთქვათ, და ამ განცხადებას დაბიდან ჩვენ გავიგეთ თუ რა არის ის მთავარი გზავნილი, რომელსაც ის გააჟღერებს დახურულ კარს მიღმა, როგორც ხელისუფლებასთან, ასევე ოპოზიციასთან, რომელსაც ის შეხვდება უკვე ხვალ დილიდან. ჯოზეფ ბორელი პირდაპირ ამბობს, რომ ეხლა არის საქართველოსთვის გადამწყვეტი დრო, ისტორიული დრო საქართველოსთვის, ასე აფასებს ის ევროინტეგრაციის პროცესს, საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს, და ამ მხრივ ის ამბობს, რომ არის ძალიან ცოტა დრო დარჩენილი, ვინაიდან ევროკომისია საბოლოო დასკვნას გაფართოების ანგარიშს გამოაქვეყნებს რამდენიმე კვირაში. შესაბამისად საქართველოს აქვს დარჩენილი სულ რამდენიმე კვირა იმისათვის, რომ ის 12 რეკომენდაცია, რომელიც არის გაწერილი ევროკომისიის მიერ, შესრულდეს. ამ მხრივ ჯოზეფ ბორელი ამბობს, რომ უნდა ვიყოთ გულახდილები და ბევრი რამ არის კიდევ გასაკეთებელი. ეს არის ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ძალიან კაფიო გზავნილი. უნდა ითქვას ის, რომ ზოგადად ჯოზეფ ბორელი ასეთ განცხადებებში არის ძალიან მოზომილი ხოლმე, ის არის ძალიან მოზომილი პოლიტიკოსი, თუმცა ის არის ძალიან ნათელი და მკაფიო გზავნილი ჩამოსული საქართველოში და პირდაპირ უთხრა მან დღეს ქართველ ხალხს, რომ დრო არის ძალიან ცოტა და ყველა პოლიტიკურ აქტორს საქართველოში ეკისრება პასუხისმგებლობა იმაზე, რომ შეასრულოს ქართველი ხალხის ნება. და სწორედ ეს იყო მისი განცხადების ერთ-ერთი მთავარი ხაზი, რომ ის რეფორმები, რომელიც უნდა გატარდეს ჩვენ ქვეყანაში და რომელსაც ითხოვს დასავლეთი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციისთვის, ეს რეფორმები არ ტარდება ბრიუსელისთვის, ეს ტარდება პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის საქართველოში, რომლის ურყევი არჩევანი არის ევროპული ინტეგრაცია. და მან თქვა ერთი საგულისხმო ფრაზა, რომ მე თბილისში დავინახე არაერთი ევროკავშირის დროშა და ქართველმა ხალხმა არაერთხელ დააფიქსირა, რომ მათი ისტორიული არჩევანი ევროპული მომავალია. This is my first visit. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი თქვენს ლამაზ ქვეყანაში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის რანგში. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველო ევროკავშირის მნიშვნელოვანი პარტნიორია და ახლა გადამწყვეტი დროა თქვენი მომავლისთვის. მინდა მკაფიოდ თქვა, რომ ევროკავშირის კარი ღიაა საქართველოსთვის და ევროკავშირი მზად არის დაეხმაროს და მხარი დაუჭიროს საქართველოს გაწევრიანებისკენ მიმავალ გზაზე. თუმცა ასევე უნდა გითხრათ, რომ თქვენ სერიოზული ვალდებულებები გაქვთ აღებული, რადგან კანდიდატის სტატუსი არ არის ის, რაც ქვეყნებს ავტომატურად
მართლად გადაეცემათ. Ის უნდა დაიმსახუროთ რეფორმების გატარებით და ევროკავშირის ფასეულობებისადმი ერთგულებით და გულწრფელები რომ ვიყოთ, ჯერ კიდევ ბევრი სამუშაო გაქვთ შესასრულებელი. Საქართველოს შემთხვევაში ეს ასევე არის 12 პრიორიტეტი, რომელიც ევროკომისიის მიერ იქნა დადგენილი. Და ამ პრიორიტეტების შესრულება იმისთვის კი არ უნდა მოხდეს, რომ ბრიუსელში ან ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ვინმე სიამოვნოს, არამედ იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება გაუმჯობესდეს. Ამ ქალაქის ქუჩებში ევროკავშირის ბეორ დროშას ვხედავ და ვიცი, რომ ქვეყნის მოსახლეობის 80% ევროკავშირის წევრობას უჭერს მხარს. Ამიტომ მინდა შეგახსენოთ, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ეროვნული ამოცანაა და ყველა პოლიტიკურმა გუნდმა ერთად უნდა იმუშაოს, რადგან ახლა ერთიანობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ოდესმე. Საქართველომ უნდა გამოიყენოს დარჩენილი მცირე დრო, რათა გაატაროს ყველა საჭირო რეფორმა. ევროკავშირის ერთგულება საქართველოს მიმართ ასევე გამოიხატება ფინანსურ დახმარებაში. ჩვენ ვართ ორმხრივი დახმარების უმსხვილესი მომწოდებელი და ეს მოიცავს თითქმის 340 მილიონ ევროს 2021-24 წლების პერიოდში. Გარდა ამისა, ჩვენი ეკონომიკური ინვესტირების გეგმა შეადგენს 1,3 მილიარდ ევროს. Როგორც მოისმინეთ, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ძალიან გულწრფელად ამბობს, რომ კიდევ ბევრი არის გასაკეთებელი ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ასე არ ფიქრობს ჩვენი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელთანაც ჩვენ დღეს მოგვეცა საშუალება დაგვესვა კითხვები. ილია დარჩიაშვილი ჟოზეფ ბორელს დახვდა აეროპორტში და ამის შემდეგ ჩვენ მას დაუსვით არაერთი კითხვა. პირველ რიგში ბუნებრივია გვაინტერესებს, რას ფიქრობს ხელისუფლება, შეასრულეს თუ არა მათ 12 რეკომენდაცია, ვინაიდან ურთიერთ გამომრისხავი განცხადებები კეთდება მართველი გუნდის მხრიდან. ნაწილი ამბობს, რომ მათთვის გაუგებარია პუნქტების ნაწილი, მაგალითად დეოლიგარქიზაციასთან, მართსაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით, და ისინი ახლა ელოდებიან ბრიუსელიდან სამი კვირით ადრე დაახლოებით დამატებით კონსულტაციებს. ნაწილი თვლის, რომ დეპოლარიზაციის გარდა ყველა პუნქტი ხელისუფლებამ შეასრულა და ისინი წელგამართული ხვდებიან. ჟოზეფ ბორელს შესაბამისად ჩვენ ვკითხეთ ქვეყნის პირველ დიპლომატს, თავად რას ფიქრობს, რა სამუშაო გაწია ქართული ოცნების ხელისუფლებამ. საგარეო საქმეთა მინისტრიც იმ მართველი გუნდის წევრებს შორისაა, რომელიც თვლის, რომ ჟოზეფ ბორელს ისინი ხვდებიან წელგამართული, ვინაიდან, როგორც ილია დარჩიაშვილი ამბობს, ქართულმა ოცნებამ არ დააკლო ძალისხმევა, რომ ყველა პუნქტი შესრულებულიყო, თუმცა არაერთი ჩაკითხვის მიუხედავად ჩვენ ვერ მოვისმინეთ, რამდენი რეკომენდაცია აქვს ახლა საქართველოს შესრულებული. Დღეს საქართველოში იწყებს უმაღლესი წარმომადგენელი ბატონი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ბატონი ბორელი ვიზიტს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და დატვირთვა. რამდენი შესრულებული პუნქტით ხვდებით ჟოზეფ ბორელს, ვინაიდან მან წინასწარ ინტერვიუში, რომელიც გამოქვეყნდა, კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ ძალისხმევა არ არის საკმარისი და კიდევ უნდა გადაიდგას ნაბიჯები. აი თქვენ, როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი, რა ინფორმაცია გაქვთ ამ დროისთვის, რამდენი პუნქტი არის შესრულებული იმ 12 რეკომენდაციიდან, რომელიც არის? საქართველოს ხელისუფლება ბატონ ბორელს ხვდება საკმაოდ მყარად იმ მიმართულებით, რომ ჩვენ 12 პუნქტის მიმართულებით ძალიან დიდი შრომა გავწიეთ და შევასრულეთ დღევანდელი გადასახედიდან ის ვალდებულებები. აი ახლა ერთ თვეში ველოდებით ევროკომისიის დასკვნას. აი ამ გადმოსახედიდან იმ შვალედური დასკვნის შემდეგ კიდევ რამდენი შესრულდა, ვინაიდან საბოლოო ციფრებამდე დავდივართ? ჩვენ ციფრებზე რომ არ ვილაპარაკოთ, უმჯობესია და მოგიწოდებთ, რომ დაველოდოთ ოქტომბერს, როდესაც იქნება კონკრეტული ანგარიში, სადაც თქვენ წაიკითხავთ, თუ რამდენი რეკომენდაცია შესრულდა. ჩვენ ვამბობთ, რომ რეკომენდაციების მიმართულებით საკმაოდ მყარად გას ჩვენი ქვეყანა, შევასრულეთ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო, საკანონმდებლო ცვლილებები, რომელმაც შესაბამისი გავლენა იქონია საქართველოს რეფორმების პროცესზე. მაშ ასე მაყურებელმა ახლა მოისმინა ორი ურთიერთგამომრიცხავი განცხადება. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ამბობს, რომ ძალიან ბევრია კიდევ გადასადგმელი ნაბიჯი. ილია დარჩიაშვილი ამბობს, რომ ძალისხმევა არ დაუკლიათ 12 რეკომენდაციის შესრულების გზაზე. შესაბამისად, უფრო მეტი კონკრეტიკისთვის ხვალ ალბათ დაიწყებს უკვე ჟოზეფ ბორელი კონკრეტულ შეხვედრებს ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებთან. დილა დაიწყება საგარეო საქმეთა სამინისტროში ვიზიტით, ამის შემდეგ ევროკავშირის
კავშირის უმაღლესი წარმომადგენელი უკვე გადაინაცვლებს საკანონმდებლო ორგანოში, სადაც პარლამენტის თავმჯდომარეს და ოპოზიციონერ დეპუტატებს შეხვდება. Შემდეგ იგეგმება ვიზიტი მთავრობის ადმინისტრაციაში ირაკლი ღარიბაშვილთან, სადაც იქნება ერთობლივი პრესკონფერენცია და საინტერესო ამხრივ მოგვეცემა თუ არა საშუალება რომ დაუსვათ დამატებითი კითხვა ჟოზეფ ბორელს, როდესაც ამბობს რომ კიდევ ბევრი ნაბიჯი არის გადასადგმელი. Შემდეგ პრეზიდენტ შეხვდება სალომე ზურაბიშვილს, რომელიც იმპიჩმენტის გამოცხადებასაც აპირებს ქართული ოცნების ხელისუფლება და ძალიან სიმბოლურია ის, ასევე შეხვდება არასამთავრობო სექტორს და სიმბოლურია ის, რომ ის ვიზიტს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი დაასრულებს უკვე საოკუპაციო ხასთან და თავად ნახავს ჟოზეფ ბორელი თუ როგორია ცხოვრება ოკუპაციის პირობებში. Გმადლობთ თათია, ჯოზეფ ბორელის ვიზიტის დეტალებზე თათია წოწონავა საუბრობდა. Premierii Gharibashvili scandalში გაეხვა მთავრობის მეთაურის კერძო ვიზიტ შეერთებულ შტატებში, საზოგადოების პროტესტი და მთავრობის ადმინისტრაციის ბუნდოვანი განმარტებები მოყვა. ყველა შემთხვევაში Gharibashvili's ამერიკული ვოიაჟი და მისი დეტალები კიდევ ერთხელ აყენებს ეჭქვეშ Gharibi ქვეყნის მდიდარი პრემიერის შემოსავლების კანონიერებას. Ცნობილი ხდება, რომ ირაკლი Gharibashvili-მა საკუთარი შვილი, რომელიც პენსილვანიის პრესტიჟულ უნივერსიტეტში განაგრძობს სწავლას, ჩარტერული რეისით ჩაიყვანა, თუმცა როგორც შეძლო კერძო თვითმფრინავის დაქირავება რამდენიმე ათასლარიანი ხელფასით, პრემიერ-მინისტრმა გაურკვეველია. Ჩვენი ჟურნალისტი ჟანა აკოფაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ჟანა, როგორ იმართლებენ დღეს თავს პრემიერის ადმინისტრაცია და Gharibashvili's თანაგუნდელები? Diac, ხეს მთავრობის ადმინისტრაცია საკუთარი ნათქვამის უარყოფა მოუწია. თავდაპირველად მთავრობის ადმინისტრაციის სტრატეგიული კომუნიკაციის დეპარტამენტის სამსახურმა გამოაქვეყნა განცხადება, სადაც ნათქვამი იყო იმაზე, რომ ირაკლი Gharibashvili ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩარტერული რეისით გაიმგზავრა. მას შემდეგ კი, რაც აი ამ განცხადებას საზოგადოების პროტესტი მოჰყვა იმის შესახებ, თუ როგორ და რა ხარჯებით გაიმგზავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩარტერული რეისით საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ამის შემდეგ მთავრობის ადმინისტრაციამ საკუთარი პოზიცია და ნათქვამი უარყო და გამოაქვეყნა ახალი განცხადება, სადაც ნათქვამია საუბარი არის იმაზე, რომ ირაკლი Gharibashvili ჩარტერული რეისით არა ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ ევროპაში ჩაფრინდა, ევროპიდან კი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის მტკიცებით რეგულარული რეისით ისარგებლა. რაც შეეხება მართველ გუნდს, დღეს ქართული ოცნების ლიდერები ერთიმეორის მიყოლებით იმეორებდნენ საერთო მესიჯბოქს და ამბობდნენ იმას, რომ ირაკლი Gharibashvili შეავსებს დეკლარაციას და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. დღეს პოლიტიკური განხილვის საგანი იყო ირაკლი Gharibashvili's ამერიკაში მოგზაურობა. თავდაპირველად ამ ფაქტზე ინფორმაცია საინფორმაციო სააგენტო სინიუსმა გაავრცელა და გამოაქვეყნა ფოტომასალა ირაკლი Gharibashvili's ამერიკაში მოგზაურობის შესახებ და მთავრობის ადმინისტრაციამ და მთავრობის ადმინისტრაციის სტრატეგიული კომუნიკაციის დეპარტამენტმა გაკეთებული განცხადებებით ტელეკომპანია პირველს უპასუხა, რომელიც ამ თემაზე ვრცელ რეპორტაჟს ამზადებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში სპეცრეისით გაფრინდა. ჩარტერული რეისი სწორედ ირაკლი Gharibashvili-ისთვის და მისი ოჯახისთვის დაიგეგმა. მოგზაურობის მიზეზი შვილის პენსილვანიის უნივერსიტეტში ჩარიცხვა. პრემიერმა ვაჟის სწავლის დაწყებამდე ჩაიყვანა და დააბინავა. თავდაპირველად მთავრობის სტრატკომმა დაადასტურა, რომ პრემიერი ამერიკის შეერთებულ შტატებში კომერციული რეისით იმყოფებოდა. მას შემდეგ კი, რაც განცხადება მოქალაქეების პროტესტი გამოიწვია, მთავრობის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი იძულებული გახდა პოზიცია შეეცვალა. ახალი განცხადებით პრემიერის სამსახურში ამტკიცებენ, რომ ირაკლი Gharibashvili-მა ჩარტერული რეისით მხოლოდ ევროპის მიმართულებით ისარგებლა. ევროპიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში კი რეგულარული რეისით გაფრინდა. პრემიერ-მინისტრი როგორც ოფიციალური და სამუშაო, ისე კერძო ვიზიტების დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში მგზავრობს სამგზავრო თვითმფრინავით, სხვადასხვა ავიაკომპანიის რეგულარული კომერციული რეისებით. კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ საუბარი იყო ჩარტერულ ფრენაზე, რომელიც განხორციელდა თბილისიდან ევროპის ერთ-ერთი ქალაქის მიმართულებით, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართულებით პრემიერ-მინისტრი რეგულარული რეისით გაემგზავრა. ჩარტერული რეისი ამერიკის შეერთებულ შტატებამდე Gharibi ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ერთი გზა საშუალოდ 80-დან 120 000 დოლარამდე დაუჯდებოდა. სპეციალისტები ამბობენ, რომ ირაკლი Gharibashvili's ტრანსპორტირება თბილისიდან ამერიკამდე ქართულ ავიაკომპანიას Georgian Airways შეეძლო, თუმცა ტექნიკური უზრუნველყოფისთვის ავიახომალდს დაჯდომა რამდენიმე ლოკაციაზე მოუწევდა. რეისის შესრულება ტექნიკურად რა თქმა უნდა შესაძლებელია საქართველოდან ამერიკის შეერთებულ შტატებში. როგორც ამ უნდა შევხედოთ, ყველაზე მცირე ხარჯი ასეთი ტიპის რეისის ჩათვალეთ, რომ ეს არის დაახლოებით სადღაც 100-120 000 დოლარიდან ზევით, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან რამდენი
რამდენ ადგილიანია თვითმფრინავი და რა იყო მისი ძირითადი ბაზირების ლოკაცია, საიდან მოხდა ამ ჩარტერის გაკეთება. ინფორმაცია გასაიდუმლოებულია. მთავრობის ადმინისტრაცია არ ამბობს უფრო კონკრეტულად რა მარშრუტით და რა ხარჯებით გაემგზავრა ქვეყნის პრემიერი ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მოგზაურობა და განათლების მიღება საქართველოს მოქალაქეების დიდი ფუფუნება და აუხდენელი ოცნებაა. სტუდენტობა არის დამოუკიდებელი ცხოვრება და არა ის რომ რაღაც ღარიბი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ესე ჩარტერით მიყავდეს. მე ვფიქრობ რომ საკუთარ შულთან არის ეს პირველ რიგში უხერხული. მანჰეტენზე მოსერდე ირაკლი ღარიბაშვილის ეს ფოტო, რომელიც ონლაინ გამოცემა სინიუსმა გამოაქვეყნა 25 აგვისტოთი თარიღდება. სწორედ ამ დღეებს უკავშირდება პრემიერის ვიზიტი ამერიკაში. ნიკოლოზ ღარიბაშვილს პენსილვანიის უნივერსიტეტში სასწავლო წელი ეწყებოდა. უნივერსიტეტში ერთი აკადემიური წლის ღირებულება ჯამში $60,000 აჭარბებს. ბუნდოვანია, როგორ გაწვდება ირაკლი ღარიბაშვილის 5000 ლარიანი ხელფასი $1,000, რომელიც სწავლისა და სხვა ხარჯებისთვის მის შულს დასჭირდება. ჩვენ ქვეყანაში უსამართლობის განცდა მიაღწია სრულიად პიკს. ამაზე მეტი მე არ წარმოვიდგენ საერთოდ რაჭის მერე არ მესმის რა გვიკვირს. ირაკლი ღარიბაშვილის შვილის პენსილვანიის უნივერსიტეტში სწავლასა და პრემიერის ამერიკული ვოიაჟი დღეს პოლიტიკური განხილვის საგანი იყო. ოპოზიცია საინტერესებს, როდესაც პრემიერი და მისი გარემოცვა საქართველოში ხალხს არწმუნებს, რომ დასავლეთი და ამერიკა ცუდია, მაშინ რატომ არ უშვებს მის შვილს მოსკოვში ან პეტერბურგში სასწავლებლად? იმ ათასობით სტუდენტს, რომელსაც წლებია სტუდენტის სტატუსი შეჩერებული აქვს, იმიტომ რომ ღარიბაშვილის ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პირობებში საოცარი ეკონომიკური პირობები კი არის ქვეყანაში, მაგრამ ეს ადამიანები სწავლის საფასურის გადახდას ვერ ახერხებენ და ბინის ქირაობას ვერ ახერხებენ. აი ამ ადამიანებთან მართებს მას პასუხები, რომ როგორ არის, ვის არის იმ ქვეყნის პრემიერი, სადაც ახალგაზრდები უმძიმეს სიგამოწვევების წინაშე არიან. ირაკლი ღარიბაშვილს შეუძლია ჩარტერით გაფრინდეს პირდაპირ რეისით ამერიკაში საკუთარი პირადი მიზნების გამო და ამ დროს საქართველოს პრეზიდენტს არ გამოუყონ თვითმფრინავი საქართველოს მთავრობამ იმისათვის, რომ სახელმწიფო ინტერესები დაიცვას ევროპაში. აი დღეს ასეთი ხელისუფლება ყოფს, ჩვენ ამაზე მეტი კომენტარი როგორ შეიძლება ამ საკითხთან დაკავშირებით გააკეთო. რატომ გაბრაზდა საზოგადოება პრემიერის მდიდრული ვიზიტით ქვეყანაში, სადაც შოვის ტრაგედიისას ვერტმფრენის არქონის გამო დაგვიანებით და არასრულად დაიწყო სამაშველო ოპერაცია და ორი პატარა ბავშვის ხედარს ამ დრომდე ეძებენ, პრემიერი თავს უფლებას აძლევს ტრაგედიიდან რამდენიმე დღეში ამერიკაში კერძო თვითმფრინავით გაფრინდეს. გარდა ამისა, ქვეყნის მეთაურს ახსენებენ, რომ ის ღარიბი ქვეყნის პრემიერია და უხერხულობას უნდა გრძნობდეს ათასობით ქართველი სტუდენტის მიმართ, რომლებსაც წლებია უსახსრობის გამო სტუდენტის სტატუსი შეჩერებული აქვთ. ქვეყანაში, როდესაც საჯარო მოხელეები უმაღლეს თანამდებობის პირები ბედავენ აი ესეთ უტიფარ საქციელს, ეს მიუთითებს იმაზე რომ ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს და ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს. ესეთი დაცინვა საკუთარი მოქალაქეების, ესეთი დაცინვა იმ ადამიანების, ვინც ყოველდღიურად შრომობს და საკუთარი შრომის ნაყოფს ვერ ხედავს და არ ვიცი, არ მინდა რომ ზედმეტი რაღაცა პათეტიკა გამომივიდეს, ზედმეტი პოპულისტური განცხადება გამომივიდეს, უბრალოდ შეურაცხყოფელია ეს. მართველი გუნდი მთელი დღე ცდილობს პრემიერის ამერიკული მოგზაურობა გაამართლოს. ოცნების ლიდერები დღეს საერთო message box სიტყვით იმეორებდნენ და ამტკიცებდნენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ხარჯებს დეკლარაციაში ასახავს და ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. დაველოდოთ ამ ხარის, როდესაც პრემიერ-მინისტრს მოუწევს ვალდებულებას შეასრულოს და წარმოადგინოს დეკლარაცია. დაველოდოთ. რა იყო დასამალი ადამიანი, როდესაც თავისი პირადი ხარჯებით გადაადგილდება? რატო უნდა იყოს ეს საჯარო? როდესაც მე ჩემი ხარჯებით ვიდივარ უცხო ქვეყანაში, რა უნდა დავდგე და მოგიყვე თქვენ ყველაფერი? ირაკლი ღარიბაშვილის დეკლარაციის თანახმად, მისი ხელფასი წელიწადში 22000 ლარია, ამ ფულით უმუშევარ ცოლს და 4 შვილს არჩენს. რომ არა ყოველ წელს პენსიონერი მშობლების ნაჩუქარი ფული მინისტრთა კაბინეტის თავმჯდომარე თავის გატანას ვერ შეძლებდა. დეკლარაციაში პრემიერის ქონებაზე არაფერი წერია, არაფერია ნათქვამი არც ზურადღირებული საათების კოლექციაზე, რომელთა ღირებულება ჯამში $900,000 ლარს აჭარბებს. უცნობია, როდის და რა ფინანსებით შეიძინა ირაკლი ღარიბაშვილმა ზურფასი საათები და რატომ არ აქვს ასახული ის ქონებრივ დეკლარაციაში. იმ შემთხვევაში თუ ეს საათები ნაჩუქარია, კანონით დეკლარაციაში უნდა აესახა და მჩუქებელიც უნდა დაესახელებინა. თუმცა პრემიერის დეკლარაციებში ეს გრაფაც ცარიელია. ვიცით რომ რამდენიმე ათობით ათასი დოლარი ღირს ჩარტერით ამერიკაში გაფრენა,
ეხა პრემიერმა უნდა თქვა საიდან ქონდა ეს თანხა, ვინ გადაიხა და ამაზე უნდა იყოს საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ ყარიბაშვილი შემჩნეულია კორუფციაში, არსებობს კახური კლანი, ამაზე თავად ქართული ოცნების ლიდერები საუბრობდნენ თავის დროზე. ეხა ისე არ გამოვიდეს, რომ ჩარტორისპური ყარიბაშვილის მამამ გადაუხა და აქამდე არ დავიდეს ეს ყველაფერი. მე ამაში ხედავ, რა თქმა უნდა, კორუფციის რისკებს. ხელისუფლებას და შესაბამის უწყებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მისამართით კითხვები არ აქვთ. მთავრობის მეთაური დაუდასტურებელი ხარჯებითა და შეუსაბამო ფინანსებით თავს უფლებას აძლევს, კერძო თვითმფრინავი დაიქირაოს და ამერიკაში შვილის სასწავლებლად წაიყვანოს. იგივე არ ხდება ხელისუფლების ოპონენტების შემთხვევაში. ნიკა გვარამიას საქმე ამის ნათელი მაგალითია, რომელიც ხელისუფლებამ კერძო კომპანიის ავტომობილის სარგებლობისთვის დააკავა. როცა საქმე ეხება ტრანსნაციონალურ ფრენებს, უმრავლეს შემთხვევაში ოლიგარქებიც კი ვერაძლევენ საკუთარ თავს იმის ფუფუნების უფლებას, რომ გამოიყენონ პირადი კერძო თვითმფრინავი და გაწიონ ესეთი ხარჯი, არათუ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ვერანაირად ვერ დაადასტურებს მისი ოფიციალური შემოსავლებით დეკლარირებული თანხებით, რომ მან შეძლო კერძო თვითმფრინავის დაქირავება. უცნობია კერძო თვითმფრინავის დაქირავებაში გადახდილი თანხა გახდება თუ არა საჯარო მომდევნო დეკლარაციის შევსებისას. 2023 წელს გაწეული ხარჯები, მათ შორის ჩარტერულ რეისში გადახდილი თანხა, დეკლარაციაში 2024 წლის ბოლოს უნდა ისახოს. შესაბამისად, თუ ირაკლი ღარიბაშვილმა მანამდე არ გაასაჯაროვა, რა დაუჯდა და საიდან მოიტანა თვითმფრინავის დასაქირავებლად აუცილებელი ხარჯები, ამას საზოგადოება 2024 წლის ბოლომდე ვერ გაიგებს. Migrației recordul imaginebilis fonze, ki sakartvelo mokhalakhebis ganitsleba. Mkholod ert tseletsatshi kveqana 100.000-ma adamianma datova da es ziritadat shromis unariani segmentia. Adamianebi samshoblodan isov erti mtavari problemis gamo garbian. Ukiduresi ekonomikuri krizisi, umushevroba da rats qvelaze mdzimia. Sakartvelos mokhalakhebis sakartveloshi perspektivas vegar khedaven. Bolo statistikuri monatsemebit kveqnis mosakhleobis raodenoba qvela regionshi titkmis tanabrat mtsirdeba. Ელიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ ახლა საუბარს. ნინო, რამდენად ელოდებიან ხელისუფლების ოპონენტები არსებული მძიმე სტატისტიკის შენარჩუნებას? ხელისუფლების ოპონენტები ვითარების გამოსწორებას არ ელოდებიან, ვიდრე ეს ხელისუფლება, რადგან მათი თქმით, მართველობის 10 წლის განმავლობაში მართველმა გუნდმა ვერ შეძლო ვერც დაპირებების შესრულება და ვერც ქვეყნის ეკონომიკური ზრდა. უმშევრობის შემცირებასა და დასაქმებულთა მატების შესახებ გაკეთებული განცხადებები კი მათი თქმით აბსურდულია. საინტერესოა, თუ ქვეყანაში მართლაც არის ეკონომიკური ზრდა, მაშინ რატომ მიდის ამდენი ადამიანი ემიგრაციაში? დიახ, ოფიციალური მონაცემებით მხოლოდ გასულ წელს ქვეყანა უკეთ ესი მომავლის ძიების იმედით საქართველოს 100.000-ზე მეტმა მოქალაქემ დატოვა და ემიგრაციაში წასვლის მსურველთა რიცხვი სამწუხაროდ არ მცირდება. საქართველოს სულ უფრო მეტი მოქალაქე ტოვებს. მხოლოდ შარშან 100.000-ზე მეტი ადამიანი შეუერთდა ქართველ ემიგრანტთა საკმაოდ დიდ ტალღას. მიგრაცია ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა დღეს საქართველოსთვის, რომელიც თითქმის ყველა ოჯახს შეეხო. დედასწავლა გამოიწვია ფინანსური პრობლემა, შემდეგ მამას შეეფუნა ჯანმრთელობის პრობლემა და მამა და ჩემი ძმა მაგის გამო წავიდნენ საფრანგეთში, რადგან ამ ქვეყანაში როგორც უმუშევრობის პრობლემა და ასევე არის ჯანდაცვის პრობლემაც. ახლა მე მივდივარ სამუშაოდ ისევ და ისევ იმის გამო, რომ დავეხმარო ოჯახს. ქვეყნიდან მიდიან, უკან კი სულ უფრო ცოტა ადამიანი ბრუნდება. ძირითადად პენსიონერები, რომლებაც ცხოვრების უმეტესი ნაწილი ოჯახის რჩენის მიზნით ასევე ემიგრაციაში და სხვა ქვეყნისთვის შრომაში გაატარეს. ხშირად მათი არაადამიანური შრომის წყალობით კი საქართველოში წლიდან წლამდე თავს ირჩენდნენ მათი ოჯახის წევრები. საჭმელი რა ღირს? ვერ იყიდი ზაფხულში, რომ 20 ლარისა მწვანილი გახდება და ნებისმიერი ზეთი თუ რაც გინდათ. და ხელფასი არის 700 და 800 ლარი. ძალიან დიდი ბოდიში. იქ უფრო კაი პერსპექტივაა ჩემი აზრით. მეც რომ მქონდა საშუალება, წავიდოდი დიდი სიამოვნებით. მეც წავიდოდი, მაგრამ წლები არ მიწევს. ნათესავები მყავს 3. ერთ ხო ახალგაზრდების ყოლა და პერსპექტიულები რო იყვნენ, თან ერთ 3 შვილი ყავს დატოვილი. და რატომ არ მიწესმოდი? აქ რო არ არის კაი ცხოვრება, მხოლოდ მაგით. ერთ წელიწადში 100.000 ადამიანის ემიგრაციაში წასულა დიდი რიცხვია. ეს საქართველოს დაახლოებით ერთი რეგიონის მოსახლეობას უდრის. 2023 წლის მონაცემებით მცხეთა მთიანეთში, რომელიც ორ ქალაქსა და 400-ზე მეტ სოფელს მოიცავს, მხოლოდ 93.300 ადამიანი ცხოვრობს. ქვეყნის სამ რეგიონში კი, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში, სულ 27.000 მუდმივი მცხოვრებია. მოსახლეობა გაჭირვებას გაურბის და ოჯახების გადასარჩენად სახიფათო გზასაც გადის. Thank you.
წლიდან წლამდე იცლება სოფლები. ადამიანები საზღვარგარეთ სამუშაოდ თითქმის ყველა ქალაქიდან მიდიან. დიდი მიგრაცია აქ ქუთაისშიც, რის გამო წლების განმავლობაში ამ ქალაქმა თბილისის შემდეგ მოსახლეობის რაოდენობით მეორე დიდი ქალაქის სტატუსი დაკარგა. ამას ხელი ხელისუფლების პოლიტიკამ შეუწყო. ქუთაისში მომავალი განვითარების შესაძლებლობა აღარ არის. აღარც პარლამენტია და არც ის სხვა სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც ქალაქში სამუშაო ადგილებს ქმნიდა. Ქვეყანაში მოსახლეობის რაოდენობა რომ ცირდება, ამას არაერთი კვლევაც ადასტურებს. საქართველოს მოქალაქეების მიგრაცია ციფრებში 2012 წლიდან 2022 წლის ჩათვლით ასე გამოიყურება. ეს ოფიციალური მონაცემებია. ემიგრანტთა რაოდენობა 779,227-ია. მათგან მუდმივ საცხოვრებლად 245,000-მდე ადამიანი დარჩა. ეს ერთად აღებული ზუგდიდისა და ბათუმის მოსახლეობას უდრის. საქართველოში კი 2012-2022 წლებში 25,800-ზე მეტი უცხო ქვეყნის მოქალაქე დასახლდა. ეს კატასტროფული ვითარება დაიცავა ქვეყანა. 255,000 ადამიანით მეტი დარჩა უცხოში და დაბრუნდა უკან. უმძიმეს ვითარება შეიძლება ეს დავახასიათოთ როგორც დემოგრაფიული კატასტროფა, ვინაიდან ამას ემატება ასევე ზეგვილიანობის მატება შობადობასთან მიმართებით. ოფიციალური მონაცემებით 2022 წელს დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 66,000 ადამიანით, თუმცა ოპოზიციის განმარტებით არა ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკის წყალობით. არამედ 2022 წელს დასაქმებულთა რაოდენობის ზრდაზე დიდი გავლენა რუსეთიდან, უკრაინიდან და ბელორუსიდან შემოსულმა მიგრანტებმა მოახდინეს. ხელისუფლება თავს რომ იწონებს უმუშევართა რაოდენობის შემცირებით, რეალურად უმუშევრობა კი არ შემცირდა, არამედ შრომის უნარიანი ადამიანები ხოეთში წავიდნენ. ძალიან ბევრი შრომისუნარიანი ინტელექტუალი, პროფესიონალი ადამიანი გარბის ქვეყნიდან, იმიტომ რომ ქვეყანაში ბობოქრობს ნეპოტიზმი, არის კორუფცია, ქვეყანა ვერ ვითარდება და იმისთვის ადამიანებმა ოჯახები გამოყვებონ გარბიან საქართველოდან. ადამიანები იმის გამო რომ ვერ ხედავენ, ვერ ავითარ პერსპექტივას ქვეყნის შიგნით, ამის გამო უწევთ რომ უბრალოდ წავიდნენ ქვეყნიდან, იმიტომ რომ სხვანაირად აი ვერც განვითარებას ხედავენ, ვერც სამართლიან გარემოს ხედავენ, ანუ უბრალოდ საკუთარი შესაძლებლობების რეალიზების საშუალებას ვერ ხედავენ. რატომ ტოვებენ ქვეყანას მოქალაქეები? მიზეზი რამდენიმეა. ვერ არჩენენ შვილებს და ვერ უზრუნავენ მათ უკეთეს მომავალსა თუ ჯანმრთელობაზე. ვერ უზრუნველყოფენ მოხუც მშობლებს საჭიროებებით. ვერ საქმდებიან და არ აქვთ შემოსავალი. ამას არ იმჩნევს ხელისუფლება, რადგან ბოლო 10 წელიწადში მაღალჩინოსნების გამდიდრების პარალელურად საქართველოს მოქალაქეები სულ უფრო ღარიბდებიან. წელსაც გვექნება 10%-იან ეკონომიკური ზრდა, შარშან ფონდ 10.5%. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 2020 წელს იყო დაახლოებით 50 მილიარდი ლარი. 2023 წელს იქნება 80 მილიარდი ლარი. გაღარიბებისა და სიდუხჭირის გარდა ახალგაზრდების საქართველოს უპერსპექტივობის გამოცდოვებენ. ქვეყნიდან გადის ინტელექტუალური რესურსი. ამ ადამიანებს წასვლა არ არის განპირობებული მხოლოდ ეკონომიკური პრობლემებით. უპერსპექტივობა მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ სტუდენტთან მაქვს შეხება და თითოეული მათგანი ფიქრობს იმაზე, რომ სადღაც უნდა წავიდეს სასწავლებლად, სადღაც უნდა გააღწიოს ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ აქ შანსები დასაქმების, საკუთარი კვალიფიკაციის შესაბამისად სამსახურში შოვნის და ნორმალური ცხოვრების აღარ აქვთ. მიგრაცია სამწუხაროდ ისევ მზარდია. სხვადასხვა კვლევის მიხედვით საქართველოდან უპერსპექტივობის მიზეზითა თუ სხვა ქვეყანაში უკეთესი მომავლის იმედით ყოველი მეექვსე ადამიანი ფიქრობს სამშობლოს დატოვებას და საზღვრის გადაკვეთას. მისთვის საოცნობო ქვეყანაში რამდენად რთული გზითაც არ უნდა მოუწიოს ამის გაკეთება. საქართველოს ევროპული ორბიტა საკუთარ გეგმებზე საუბარს ღიად იწყებს. დღეს ყოფილი სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას მიერ დაარსებული სამოქალაქო პლატფორმის პრეზენტაცია გაიმართა. საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი მეცნიერები, მწერლები, მუსიკოსები, აქტივისტები პრეზენტაციაზე შეკრებილებმა სამოქალაქო საზოგადოებას მიმართეს და ქვეყნის ევროპული მისწრაფებებისთვის ბრძოლაში ჩაბმისკენ მოუწოდეს. ევროპული ორბიტის დამფუძნებლები აცხადებენ, რომ მათი მიზანი სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების ადამიანების გაერთიანება და სრულიად არაპოლიტიკური მოძრაობის შექმნა. ჩვენი ჟურნალისტი გუგა მაისურაძე გვიერთდება თემით პირდაპირ ეთერში.
რამდენიმე წუთის წინ დასრულდა სწორედ აი ამ გაერთიანების პრეზენტაცია, ძალიან მრავალფეროვანი გაერთიანება, რომელსაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს ყოფილმა სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ. როგორც მოწვეული სპიკერები, ასევე სტუმრები, შეიძლება ითქვას, რომ ყველა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ და ბუნებრივია ძალიან საინტერესო დისკუსიებიც შედგა. ჩვენ ვესაუბრეთ ნინო ლომჯარიას, რა არის ამ პლატფორმის მიზანი, მისი თქმით მნიშვნელოვანია ახლა ამ პოლიტიკურ მოცემულებაში, როდესაც უამრავი დოგმა არსებობს და ასევე არსებობს პოლიტიკური კლიშეები, რომ არსებობდეს სივრცე, სადაც საზოგადოების ნებისმიერ წევრს ყოველგვარი ზეპარტიული პარტიული იარაღის გარეშე შეეძლო საკუთარი აზრის გამოხატვა, კონკრეტულ აქტივობებში ჩართვა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 12 პუნქტის შესრულებისკენ მაქსიმალური აქტიურობა და სწორედ ასეთივე დარჩება ეს ორგანიზაცია. პოლიტიკური გეგმები ჯერჯერობით ამ გაერთიანებას, ამ მოძრაობას არ აქვს. ჩვენ ბუნებრივია ვესაუბრეთ ადგილზე მოსულ დამსწრეებს, სტუმრებს, რომლებიც იმყოფებოდნენ ადგილზე, ყველა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ, როგორც გითხარით. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი სახის ორგანიზაციის, ასეთი სახის გაერთიანების არსებობა, რომელიც ყველაფერს გააკეთებს ევროპულ გზაზე, რადგან საქართველოსთვის ახლა შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტი მომენტი დგას. საქართველომ ყველაფრის ფასად უნდა მიიღოს ევროკავშირის კანდიდატობის წევრის სტატუსი და ამისთვის ყველა ერთად უნდა გაერთიანდეს. სწორედ ამას მოუწოდებენ ის ძალიან ცნობილი სახეები, რომლებიც გავდოდ პრეზენტაციას უსრობდნენ, ესრებოდნენ სამოქალაქო საზოგადოებასაც. დღეს საქართველოსთვის დგება ისტორიული მომენტი. ეს არის დრო, რომელსაც ალბათ თაობები ელოდნენ და რომლის გამოც თაობებმა თავი გასწირა. ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა და ვფიქრობ, რომ დღეს არის მხოლოდ დრო იმისთვის, რომ საზოგადოებრივი აზრის კონსოლიდაცია მოხდეს იმ ისტორიული მნიშვნელობის თემის გარშემო, რასაც ქვია ევროინტეგრაცია, და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს ისტორიული შესაძლებლობა, უნდა მივიღოთ ევროკავშირის სტატუსი და უკვე შემდგომ უნდა დავიწყოთ დაჩქარებული ტემპით მუშაობა ევროკავშირში გაწევრიანება. დღეს ნომერ პირველი ამოცანაა ჩვენთვის, რომ არ დავშორდეთ ევროპას. და ამისი რეალური საშროება არსებობს. შესაბამისად, ეს პლატფორმაც და ნებისმიერი მოძრაობა, რომელიც არის მიმართული იქითკენ, რომ ჩვენ ევროპას არ დავშორდეთ და ეს ამოცანა მინიმუმი შევასრულოთ, რაც არის კანდიდატობის მოპოვება, ნებისმიერ ასეთ მოძრაობას აქვს ჩემი 100%-იანი მხარდაჭერა. რამდენიმე თვეში იქნება დასკვნები, რომელიც იქნება შორს მიმავალი შედეგები. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ყველა საზოგადოება, ყოველმა წევრმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს პასუხი აუცილებლად დადებითი იყოს. და ნინოს გამოჩენა ამ ორგანიზაციით არის ძალიან მისასალმებელი, დროული და მე მგონია, რომ მოახერხებს დიდი როლის შესრულებას. ნინოს რეპუტაცია, კავშირები, ის ხალხი, რომელიც ცდილობს, რომ ხარჯი აგუნდეს. ამ პერიოდში, როცა უკვე ძალიან მიუახლოვდით ჩვენ გადაწყვეტილების მიღების ეტაპს, როცა საქართველოს წევრობის საკითხი და კანდიდატობის საკითხი გადაწყდეს, ასეთი პლატფორმის არსებობა, რომლის ირგვლივაც, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უამრავი სხვადასხვა პარტიის, სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების და ზოგადად აპოლიტიკური ადამიანებიც არიან აქ და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავერთიანდეთ და უთხრათ ევროპას, რომ ჩვენი მომავალი და საქართველოს მომავალი არის ევროპაში. როდესაც ესეთი მოძრაობა, რომელიც ჩვენს ევროატლანტიკურ, ასე ვთქვათ, გაერთიანებას ემხრობა, მე ყოველთვის ძალიან მიხარია, მოხარული ვარ და მინდა ყველა ადამიანმა, თითოეულმა ადამიანმა კარგად გავიგოთ, რამდენად პრაგმატულად საჭიროა და ამას ალტერნატივა არ გააჩნია, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს სტატუსი. არის უმნიშვნელოვანესი, როდესაც საზოგადოება გაერთიანდება და ამ შემთხვევაში აპოლიტიკური საზოგადოება. რასაკვირველია, ჩვენი გემოვნება გვაქვს პოლიტიკური, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, სადაც რაღაცა ჩვენი პოლიტიკური მისწრაფებები უნდა გავაჟღებდნენ. ნებისმიერი პოლიტიკური პარტია უნდა ემსახურებოდეს აი ამ ხალხს, ჩვენ საზოგადოებას, რომელიც უნდა იყოს გამსაზრელი საქართველოს ბედიღბლის. მეკეთყვით, რომ მოძრაობა საქართველოს ეროვნული ორბიტა ოფიციალურად მაისში დაფუძნდა, პრეზენტაცია კი რამდენიმე საათის წინ, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ნებისმიერ მოქალაქეს პოლიტიკურ მიუხედავად პოლიტიკური მწამსისა, თუნდაც ისინი იყვნენ აპოლიტიკურები, აქვს შესაძლებლობა მიიღონ კონკრეტულ აქტივობებში მონაწილეობა, თავადაც შესთავაზონ ამ მოძრაობას კონკრეტული აქტივობები და საქართველოს ეროვნულ საქმეში უშუალოდ იყვნენ ჩართულები. რაც შეეხება პოლიტიკურ გეგმებს, აქვს თუ არა საქართველოს ყოფილ სახალხო დამცველს პოლიტიკური გეგმები, ის ამბობს, რომ არა, ეს ორგანიზაცია ასეთად დარჩება, რადგან სწორედ აი ასეთი ორგანიზაციების ნაკლებობა ამს დღევანდელ პოლიტიკურ ველზე. მადლობა გუგა მაისურაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
საქმეზე ნიკამელია საქართველოს წინააღმდეგ სტრასბურგმა თავისი გადაწყვეტილება გამოაქვეყნა. ევროპული სასამართლოს დასკვნაში წერია, რომ განცხადებლის მიმართ ადამიანის უფლებათა კონვენციის მეხუთე მუხლი თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლება არ დარღვეულა. სასამართლომ დაადგინა, რომ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარის დაკავება 2021 წლის 17 თებერვალს უკანონო არ ყოფილა. ამასთან ერთად მელიას ადვოკატები სტრასბურგის სასამართლოსგან მოითხოვდნენ დადგენილიყო მელიას დაკავების სპეცოპერაციაში პოლიტიკური მოტივები, თუმცა სასამართლო კოლეგიამ არც ეს დაადგინა. Უფრო კონკრეტულად რა წერია სტრასბურგის სასამართლოს დასკვნაში მელიას საქმეზე, ამის შესახებ ნატალი ჯახუტაშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. Strasburgi სასამართლომ დღეს გამოუტანა ვერდიქტი ნიკა მელიას ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ სულ ცოტა ხნის წინ გამოაცხადა გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარის საქმეზე, საიდანაც ირკვევა, რომ სასამართლო კოლეგიამ არ დააკმაყოფილა მელიას ადვოკატების არც ერთი მოთხოვნა. სტრასბურგის სასამართლომ ვერ დაადგინა, რომ ნიკა მელიას დაკავების სპეცოპერაცია იყო უკანონო. ასევე დასკვნაში ნათქვამია, რომ პოლიტიკოსის უფლებები არ შელახულა მისი დაკავებისას. მაგალითად, ნიკა მელიას მხარე სტრასბურგში ამტკიცებდა, რომ პოლიტიკოსი დაიჭირეს პოლიტიკური მოტივებით და საქართველოს ხელისუფლებას სურდა მისი დასჯა და ქართული პოლიტიკიდან ჩამოშორება, თუმცა ამ ნაწილშიც უფლებადამცველების არგუმენტები არ გაიზიარეს. ევროპულ სასამართლოში გადაწყვეტილებას გამოეხმაურა იუსტიციის სამინისტრო და ასევე ამ თემაზე წერილობითი განცხადება გაავრცელა თავად ნიკა მელიამ სოციალურ ქსელში. Strasburgi სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით რა დასტურდა, რომ 2019-2021 წლებში ნიკანორ მელიას დაკავება და მისი პატიმრობა იყო კანონიერი და ევროპულ კონვენციასთან სრულ შესაბამისობაში. ასევე დღევანდელი გადაწყვეტილებიდან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ევროპულმა სასამართლომ არ გაიზიარა მომჩივნის მტკიცება თითქოს და მისი დაკავება პოლიტიკური მოტივებით განხორციელდა და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ევროპული სასამართლო სრულად დაეთანხმა იუსტიციის სამინისტროს საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილ სამართლებრივ არგუმენტებს მტკიცებულებებთან ერთად და დაადგინა, რომ ნიკანორ მელიასთან მიმართებით ევროპული კონვენციის არც ერთი მუხლის დარღვევას ადგილი არ ჰქონია. არ გადავიხადე გირაო ბრალისთვის, რომელიც სამართლებრივ საფუძველს მოკლებულია და პოლიტიკურად მოტივირებული. დღემდე ევროკავშირის გირაოთი ვარ თავისუფალი. ჩემი საქმე კი დღემდე თაროზედევს. საქმე, რომელშიც რაიმე მტკიცებულების, თუნდაც ფაბრიკაცია რომ იყოს შესაძლებელი, აუცილებლად დიდი ხანია ისევ დამეჭერდნენ. ჩემი პატიმრობით 2021 წელს ხელისუფლებამ თავისი ამოცანა შეასრულა. ბოიკოტი გატეხა და მოპარული არჩევნების ლეგიტიმაცია გააკეთებინა მავანს. ვინ შერბოდა პარლამენტში პირველი და ვინ მეორე, კარგად გვახსოვს. არ მივიღე ამნისტია საქმეზე, სადაც არაფერი დამიშავებია. ვატარებდი და გავატარებ ქართველი ხალხის ინტერესს, რომელმაც არ მიიღო გავრილოვი პარლამენტის სპიკერის სკამში, არ მიიღო ლავროვის ოჯახის ზეიმი, არ და ვერ მიიღებს რუსულ ხელისუფლებას და სვლას რუსეთისკენ. საქმე კიდევ თაროზე, შემდეგ საჭიროებამდე. ასეთია ოცნების სამართალი. ბრძოლა დასრულდება საქართველოს გამარჯვებით და რუსული რეჟიმის დამარცხებით. გამარჯვება კი იქნება ქართული ინტერესის ასახვა და ეროვნული მთავრობის ყოლა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთეს გიორგი გახარიას პარტიაში. შეგახსენებთ, რომ 20 ივნის განვითარებული მოვლენების დროს გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას იკავებდა. პარტიაში აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ გიორგი გახარია ყოველთვის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებდა. გარდა ამისა, დღეს პარტიაში დააანონსეს, რომ უახლოეს მომავალში ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია დუმილს დაარღვევს და დეტალურად ისაუბრებს გავრილოვის ღამეზე. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, რისი თქმა სურს გიორგი გახარიას. სტრასბურგის სასამართლომ დაადასტურა, რომ ეს იყო სახელმწიფო ინსტიტუციის შტურმი და ეს იყო უმძიმესი დანაშაული. მეორე ის, რომ მელიას დაკავება იყო კანონიერი, და მესამე ის, რომ დღეს მელია თავისუფალია, და კიდე უფრო მნიშვნელოვანი ის, რომ დღეს აი ეს უმძიმესი დანაშაული ამნისტირებულია, ეს არის ოცნების პასუხისმგებლობა. ამაზე მეტ დეტალში უბრალოდ შესვლას აბსოლუტურად შეგნებულად არ ვაპირებ და მე დარწმუნებული ვარ, უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება ამაზე გაცილებით უფრო ღრმა საუბარი. აი ამ დეტალებზე დარწმუნებული იყავით, რომ უახლოეს მომავალში ძალიან ბევრს ვისაუბრებ. ოცნება უბრალოდ ცრუობს, როდესაც ამბობს, იტყუებიან, როდესაც ამბობს, რომ გახარია გადადგა მელიას გამო. ტყუილია ეგ. Ах,
ახლა მოგიყვებით ქრონოლოგიურად, როგორ განვითარდა მოვლენები 20 ივნისის აქციის დარბევის შემდეგ. ძალიან მალევე საქმე აღიძრა ნიკა მელიას წინააღმდეგ. პროკურატურა ნაციონალური მოძრაობის ყოფილ თავმჯდომარეს ედავებოდა ჯგუფურ ძალადობაში თანამონაწილეობას. მალევე ჩაინიშნა მის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესი და აკვეთის ღონისძიების სახით მას შეუფარდეს 30,000 ლარიანი გირაო. ასევე სასამართლო მოითხოვა, რომ ნიკა მელიას ეტარებინა ელექტრონული სამაჯური. ამ გადაწყვეტილებას თავად ნიკა მელია არ დაემორჩილა. ყველას ძალიან კარგად ახსოვს ის კადრები ერთ-ერთი აქციის დროს პარლამენტის შენობის წინ. რუსთაველის გამზირზე ნიკა მელიამ დემონსტრაციულად მოიხსნა ელექტრონული სამაჯური, რის შემდეგაც პროკურატურამ უკვე ხელმეორედ მიმართა შუა მდგომლობით თბილისის საქალაქო სასამართლოს. სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის მოთხოვნა და მას გაუზარდეს გირაოს თანხის ოდენობა, თუმცა არც ამ გადაწყვეტილებას დაემორჩილა ნიკა მელია, რის შემდეგაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლიდერი დააკავეს და სწორედ ამ ეპიზოდთან დაკავშირებით გამოიტანა ვერდიქტი დღეს სტრასბურგის სასამართლომ. მადლობთ ნატალი. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ნატალი ჯახუთაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორალ ბიზნესმენს სახლთან მანქანა დაუწვეს. მთავარი არხის ინფორმაციით, ინციდენტს წინ უძღოდა კონფლიქტი ბიზნესმენსა და ქურდული სამყაროს წარმომადგენლებს შორის, რომლებიც ვაჟა ბერიაინძეს $10,000 და ბიზნესის წილს სთხოვდნენ. მთავარი წყაროს ცნობით, ბიზნესმენმა კრიმინალებს მოთხოვნაზე უარით უპასუხა, რის შემდეგაც მათ შური იძიეს და ძვირადღირებული მერსედესის მარკის ავტომობილს ბენზინი გადაასხეს. ვაჟა ბერიაინძეს სამშენებლო მასალების ბიზნესი აქვს, ის მედიასთან დღეს არ გამოჩენილა, მომხდარზე კი გამოძიებაა დაწყებული. ყველა მერცნაირად თქვეს გვეძინა. არავისგან ვერაფერი ვერ გავიგე. მერე თქვეს, რომ გონიო მანქანა დაიჭაო თუ აფეთქდაო რა ვიცით რაღაცეები. ჯუ ყველა ბიზნესმენად იქცა და ვარავი არც გამიგონია. ფეთრი მანქანის გვერდზე ყოფილა. მანქანა იყო და რა ვიცი, რანაირი მანქანა იყო არ ვიცი. რა მანქანა? არ ვიცი. ცეცხლი წაუკიდეს. კუბოს ფორმის ქოთნების დემონტაჟი ოზურგეთში. ადგილობრივმა ხელისუფლებამ დაცინვის შემდეგ ცენტრალური მოედნის განახლება გადაწყვიტა. მაწუხებს რომ დაინახონ. დადიზაინია, საიდან მოიტანეს, რაკნეს